Ertana Piroze vidret, ce un ertnivert, asemim mertaj lupșinis, hamzhonel, mazaza, miminoșul, mazur, deci gamartul, concertul, misul, adamien, jurnalist, eptan sauri, se miminoșul, mar, concertul, este helișem, șlul, dare moi, bebzei, seobra. Misit, mit, mi-u, ha, dat, ola, prisert, concerti, emoțiuri, gamu, vide, da, sazur, da, dubis, da, debiti, muhti, modioda. Lupșinis, concerti, gușin, erti, seatis, da, guiana, biti, da, etc., tau, da, perulat, tavar, moi, dan, zemos, ahlobi, sat, marisira, da, nu, bavershei, ribaratren, zumdici, transporti, dili, da, narmo, zraub, da, și da, reise, bis, da, ukme, bis, mize, Ხელი სუფლების დავალებით ანატლიის მიმართულებით ყველი ავტობუსების უფასო მომსახურება გახდა. Შენ გვაკლი ხარ. მოდი ჩვენთან და დადექი. ჩემოერთდი ამ ერთმას. ჩვენთან დადექი ყველა ხალხი. ჩვენ გევართ ისიც არ. არც ერთ მხარეს, ერთ მხარეს გევართ, საქართველოს ჩვენ გევართ. ეს არის ერთადერთი მხარე, ხალხი. Ძალიან რთული იყო დაწყება, ძალიან ცოტა დრო იყო ორგანიზებისთვის, მომზადებისთვის. Იყო ცოტა ხელშემშლელი ფაქტორებიც უნდა ვაღიაროთ. Გვიან მივიღეთ ძალიან პასუხი გამგეობიდან და რიგი სხვა საკითხები იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ხედავთ რამდენი ხალხი არის მოსული. Ძალიან გულსადგენია ის რაც ხდება. ხდება კერძოდ ის, რომ სამწუხაროდ სრულად გაუგებარი და გაუგონა რეფორმით ცდილობს ხელისუფლება ებრძოლოს საკუთარ ხალხს. Ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ნაწილს ჩვენი მოსახლეობისას აი ესეთი ფორმით ხელი შეუშალოს. Მათთვისაც ძალიან საინტერესო აქციას მინდა გითხრათ.